და გადაცემის ბოლომდე ჩვენ გიორგი კეკელიძეზე, მის ბავშვობაზე და აი ამ წიგნზე უნდა გესაუბროთ, რომელზეც წარდგენას დიდს არ გავაკეთებ, საუკეთესო შესავალი იქნებოდა ანუკა მასხარაშვილის სიუჟეტი, რომელსაც ახლა გთავაზობ და შემდეგ გიორგის ენდა დაგებრუნდებით. აი, ეს არის სოფელი. ეს არის მისი ჩვეულებრივი დღე. ამბავი არაფერს. სოფელი გაძლების ხელოვნება, დამეორებული სცენების გაძლების ხელოვნება. ამ ხელოვნებით ბედნიერება ცოტა შეუძლია, ძალიან ცოტას. ამ გაძლებაში სხვა ადამიანად იძერწები, რომ გაიგო, ასე 100ჯერ მაინც უნდა ჩაუვარო. აი ეს მანქანა უფრო სწორედ მანქანის ჩონჩხი ჩემთვის იყო ნიშანი იმისა, რომ სოფელი ზემოსურები ჩემ მამულეთი იწყებოდა. ბევრად რაც მე მახსოვს თავი, ეს მანქანა აქ დევს და ამ მანქანამდე მოღწევას საათები ჭირდებოდა. ახლა გზა დამოკლდა იმ თვალსაზრისით, რომ უკეთესი გზა და ცხადია შესანიშნავია, თუმცა ჩემთვის ცოტათი აი ამ აჩქარებულმა მოსვლამ საკრალურობა დააკარგინა, იმიტომ რომ აი ეს მთელი განცდა აი ამ გზისა, რომელიც დიდ დაღლას გულისხმობდა და მე აი აქ აი ამ მანქანის კონტურების გამოჩენა, რომელიც უკვე იყო მომასწავებელი იმის, რომ ჩემს პატარა ოდაში ავიდოდი, რეალურად რაღაც სრულიად სხვა გვარ სიხარულს ბადებდა. აი ქარი სადღაც ჩემს გამარჯობა შენ. ხშირად ასეთ სცენებს საგანგებოდ გამენხოლმე სიუჟეტებისთვის, მაგრამ მერწმუნეთ, ეს ნამდვილად მოულოდნელობა იყო, თანაც სიმბოლური მოულოდნელობა. ნელა, მაკნელა. პატარა გოგონას შემოფეთება ჩემი სახლის გადასახვევთან, როგორც ერთგვარი ნიშანი იმისა, რომ სოფელი, რომელიც თითქმის დაცლილია, ცდილობს სიცოცხლეს მოებღაოჭოს, სწორედ ამ პატარა გოგონას სახით. საით მიდიოდი? იქ ბავშვებთან სათამაშოთ? შენი ტოლები არიან? და შენ რამდენი წლისა ხარ? ეს არის ადგილი, საიდანაც სურების სახს, მაშინ ზაფხულის სახს ვეძახდით ხოლმე, ამოვაკითხავდი. სხვა შორის აქ ხელის ხმა ისმის, სადაც ზაფხულობით ფეხს ყოფდით ხოლმე და ბებია ჩემი ჭადდაყველს გვაჭმევდა ცოტა დაძალებით მე და ჩემს მამიდაშვილებს. აქვე არის სხვა შორის ბილიკი, რომელიც ახლა დაკარგულია და რიკიტიკიტავი ერქვა. უბრალოდ როცა ამ ამოსასვლელს უახლოვდებოდი, ალაგეს ვეძახდით, ფეხის გადმოსაბიჯებელია. ბებია ჩემს ვეძახდი ხმამაღლა, ყვიროდი სიხარულით და დღესაც აი ახლა რომ მოუახლოვდი, რაღაცნაირად შეიძლება ქვეცნობიერად მომინდა, რომ ბებია ჩემი ნათელასთვის დამეძახე. ეს არის ჩემი წინაპრების სახლი სოფელ სურებში, სახლი, რომელმაც უნებრივია იქ მცხოვრებ ადამიანებთან ერთად განაპირობა ჩემი მომავალი იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ყველა ოცნება, ყველა სიხარული და ყველა ტკივილი პირველად დაიბადა აქ და აქ განვიცადე. ზაფხულში არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ თან თითქოს ცოტა გრილა, თან შვაცეცხლის ან ბუხრის დანთება რაღაც თითქოს კიდევ უფრო მაგრად ქსიამოვნებს, მით უმეტეს თუ კეცის ხაჭაპოს აცხობენ შიგნით და მით უმეტეს თუ ბები აცხობს. ნებისმიერი ადგილი, ნებისმიერი კუთხე, ნებისმიერი ხედი რაღაცნაირად მამის ამართებს ბავშვობაში, ბავშვობაში, რომელიც ჩემთვის მართლა უმიზეზო სიხარულების დრო იყო და ის სიხარული მათ შორის გულისხმობდა აი ამ სახლის სუნსაც, აი ამ სახლის გემოსაც, გაგიკვირდებათ და ძალიან ძალიან ბევრ რამეს. სხვათა შორის აი აქ კედელზე დროს წაუშლია ეწერა ძალიან ბევრი ცნობილი პერსონაჟი სახელი, რომელსაც მე და ჩემი მამიდაშვილები ვაწერდით ხოლმე და მე ერთმანეთს ვაჯიბრებდით რაღაც ფორმებით. ოცეოლა, გუაკანაგალო, აივენჰო, მთლიანად გადაშლილია. ხო, წელი აწერია ერთგან
ძალიან მკრთალად 1991. ამის მერე დროც აირია და ყველაფერი წაიშალა. მე ამავე სახლის და სხვაგან კედელზე დამინახავს რაღაცა წარწერა, მაგალითად კლიავი 20 კაპიკი, ოხრა ხუში 80 კაპიკი, ერთი მხრივ სრულად არაფერს ნიშნავს, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ისეთი საინტერესო და ღრმა ამბავია, რომელსაც მე ყოფი ცხოვრებაში აყვარ, ბუნებრივი ახლა კედლებზე ასეთ რამეს აღარავინ აღარ მიაწერს და ესეც იმ დროის ნიშანია, უკვე მთლიანად დაკარგული. ეს არის სახლი სხვა შორის, სადაც мама ჩემი გახდა ძალიან ავად და ძალიან მალევე გარდაიცვალა. მას შემდეგ ძალიან მიჭირდა აქ ამოსვლა. თითქმის 4 თუ 5 წელი დამჭირდა იმისთვის, რომ აკაურობისთვის ამომეკითხა და აი ამ ოთახებში შემეხედა და სწორედ აი ამ ოთახებში შეხედვისა და ჩემ ბავშვობაზე თვალის მოვლების მერე გადავწყვიტე, რომ აქ გავაკეთო გურულდღიურების სახლი, რომელიც იქნება ერთგვარი რეკონსტრუქცია იმ სახლისა, რომელსაც ახლა ხედავთ. მთვაროღამე სახლზე რო შუქები ანთია და ცაში ვარსკვლავები ვეღარ არჩევ რა, რომელია. ნახში შემთხვევაში რაღაცა ცის ნაწილად აღვიქვამდით ხოლმე ბავშვობაში აი ამას. ხო, ამ არის. ეს ჯუმბერია, ჯუმბერ სანიკიძე. ძალიან საინტერესო ადამიანი. ჩემ ციგნის ერთი პერსონაჟი. ადამიანი, რომელიც სიყვარულს ეძებს. ახლაც ამ ასაკშიც. ძალიან უცნაური ფორმით, მაგრამ ეძებს. და ეს ძებნა ძალიან ლიტერატურულია. ცოტათი კინემატოგრაფიულიც კი. ჯუმბერი ცდილობს მარტოობის დაძლევას და ამ მარტოობის ბრძოლაში ადამიანად ყოფნის თავარ ნიშნებს ეჭიდავება. მოკლედ, გაიცანით, ბატონ ჯუმბერი. სურებში მაცხოვრებელი ძირძველი 68-9 წლის მამაკაცი. აუ თავიგები ახალ როგორ. უბანში ჩალა ქადაგურზე მემატიანი. შემზე უფროსი ასაკით არავი, არავინ. არც მაცხოვრებელია. ой видео майц гули мицос ари лапарако барахებ лапарако მოდი აგერ სოფლები დაიცვალა ახლა როგორ თქვა წევიდა ხალხმა თბილისში ხო დედა ქალაქში ჯოჯოხეთი ხო ჩემთვის ეგ კანალიზაციის შხული და იქ ხო ამა ჩემი სუფსის ხმა მიჩემლია აი ვიდეო სასუკ დაყრილი სიმინდი მომჭერით ამას დაპიიპა განე რა თქვა იმაზე ვაკეში და ბარნოვის ქუჩაზე და იმაში ბარნოვზე და რა მომწია კომფორტებული და უზრუნველყოფილი ცხოვრება. აა ეს ხომ ჩემ თხილიზირში გევიარ და ხან აპარატში ვკნავ და ხან мама პაპის სულ ცელს გევიქნევ და მაყოფილიო. ეი გურული ტოვერები რაღაცა იგი რაღაცა შენი კუთხის ამბავს რომ ჩაგესმება, გეიგონებ, წეიკითხავ. გაგახსენდება რაც ხა ამას რა ჯობიავიო ხებია გაგონდება ბაბუა მოიგუაგერ რა შობი ბიჭო აი შესასიკტილე დედაშვილს უყვირებს და აი აცოცხლებს იმ წარსულს გიორგი ელიძე ეგ არის ეგ გურული თქეულები და საწყისი ალბათ გაგრძელება უფრო უკეთესი იქნება სხვა გურული თქეულები არის ერთგვარი დასასრული აი ამ ციკლისა რომელსაც გურული დღიურები ერქვა და არის მცდელობა იმის, რომ საკუთარი თავი დავინახო ცოტა უფრო შორიდან, ცოტა უფრო მძაფრად, ცოტა უფრო შიშვლად და კიდევ უფრო კრიტიკულად. ისეთ ადამიანებთან ერთად, როგორც არის მაგალითად ბატონ ჯუმბერი, ისეთ ადამიანებთან ერთად, რომელთაც თქვენ შეხვდებით აი ამ წიგნში, ნებისმიერი კუთხე, კონჭული, გური ის დატვირთულია ასეთი ხალხით, ხალხით, რომელიც ყოველდღიურად ებრძვის გაჭირვებას სიცილით და იუმორით. ეს არის ერთადერთი ყველაზე მძაფრი და ყველაზე ეფექტური იარაღი იმ დიდი ტკივილისა, რომელიც სურებს, ჩოხატაურს, ოზურგეთს, ლანჩხუთს, გურიას. საერთოდ ჩემ წინ აპრებს ძალიან ბევრი ოცნება ქონდა, ძალიან ბევრი სურვილი, რომელიც ცხოვრების
pedagog martobis gamo mainda mains vera asrules da mteli chemia es მოღვაწეობა ცოტა სასაცილო სიტყვაა ბუნებრივია. Სწორედ აი ამ ამბავსაც ეძღვნება მათ შორის, რომ მე მათი ვერახდენილი ოცნებები ავასრულო. იმ თითქმის უხსოვარ ბავშვობაში, ზაფხულის ღამე ჩემთვის ოთახში შემოპარულ ციცინათელასაც უდრიდა. ამ ციცინათელაზე თვალის მიშტერებას და ასე ფრუტვა ციმციმით, მზერის არითმით, სიზმრების კარის მოსინჯვას. Და ახლა სად გაქრნენ ციცინათელები? გონი მე გავიზარდე და ვეღარ ვხედავ ვერც მათ და ვერც ვარსკვლავებს, რაც ციმციმებს ყველაფერს. ყველაფერი ცხადი მინდა, სუსტი და ნამდვილი. დიდი ვარ და ასე ვდიდო, მაგრამ ვის დაკარგვია ეს სიცხადე, თუ ვერც ვარსკვლავებს დაინახავ და ვერც ციცინათელებს. Тех бавшობა უმიზეზო სიხარულის როა და მთავრდება იქ, სადაც ვიწყებთ სიხარულის მიზეზების ძიებას. სიხარულის ძალიან კარგ მიზეზე უნდა ვისაუბროთ დღეს გიორგი კეკელიძესთან ერთად, რა თქმა უნდა, აი ეს წიგნი, რომელიც ხელთ მიყრია, სხვა გურული დღიურები, რომელიც სულ ახლახანს დაიბეჭდა, აი სტამბის სურნელი, რომ ჯერ არ გაქრობია ისეთი და მზის და დღის შუქი, რომ პირველად იხილა და ჩვენთან ახალ დღეში მოვიდა. გიორგი კეკელიძის დღეა დღეს, პარასკევი, მაგრამ განსაკუთრებული პარასკევი იმ მიზეზის გამო, რომ გიორგი აი ამ შესანიშნავ ვიციგნით მეჯერაც მინახავ შენ. აჰა, კიდე განახოთ. ცოტა ხანში გათხოვ. სხვა გურული დღიურები, გიორგი. რაც გულისხმობს ამ შემთხვევაში სხვა და სახელწოდებიდან გამომდინარე ეს ერთგვარად ალბათ ხიდია შენი წინა წიგნისა, რომელიც ძალიან დიდი რეზონანსი მოყვა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ხიდი ორ ნაპირს აერთებს თუ არა ერთმანეთთან, მაინტერესებს და გადაყავხარ თუ არა მეორე ნაპირზე და სხვა კუთხიდან და რა კურსიდან უყურებ შენ ბავშვებს თუ ამ დიდრებს შენი მოგონებებით ამ წიგნში. ძალიან საინტერესო კითხვაა და ალბათ პასუხის შემცველიც პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო შესაძლებლობისთვის, რომ ველაპარაკო ჩემს ახალ ციგნზე. ძალიან დიდი მადლობა ანუკი მასხარაშვილის ამ შესანიშნავი სიუჟეტისთვის. მოკლედ და ჩეხება აი ამ პატარა კრებულს, რომელიც ისეთივე ფრაგმენტულია თავისი არსით, როგორც გურულ დღიურები. ფრაგმენტულობაში გულისხმობ იმას, რომ ეს არ არის რაღაც ტიპის ერთიანი კლასიკური სტრუქტურის მქონე წიგნები, ეს არის ფრაგმენტული მოგონებები, რომელიც მე თვითონაც მამზადებდა პროზის თვალსაზრისით, ვთქვათ, გადამებიჯებინა სხვა საფეხურზე. ეს არ არის კლასიკური აზრით მაღალი ხარისხის პროზა, ეს არის უფრო ესეების, ვთქვათ, ერთგვარი ფრაგმენტული მიწოდება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ზოგადად სოფლით 90-იანი წლებით და აი ადამიანის ერთგვარი რეფლექსით არიან დაინტერესებული. და ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ჩემი თავი ამ შემთხვევაში პოეზიაში გაცილებით უფრო პროფესიონალად მიმაჩნია ვიდრე პროზაში, თუმცა აღმოჩნდა ისე, რომ ძალიან ბევრი დაინტერესებული მკითხველი გამოჩნდა ამ კრებულებისა და ნუ 2014 წელს და 15 წელს მართლა ბესელერი იყო და ამ თვალსაზრისით მართლა დასაფასებელი პროექტია. ამაზრით გულისხმობდა არა ხაზგასმით ლიტერატურული აზრით, იმიტომ რომ რეალურად იმ პერიოდში 10000 და მეტი ტირაჟი ძალიან ძნელად ჰქონდა ქართულ გამოცემას და ეს ალბათ მართლა დასაფასებელია. რა შეიძლება ამ კონკრეტულ ციგნს? ეს ციგნი არის აი ამ ციკლის დასრულების ვთქვათ ერთგვარი ნიშანი და ეს დასრულება გულისხმობს ცხადი ამ პროექტის გადამისამართებას. იგივე კინემატოგრაფში, სადაც მე და ლევან კოღუაშვილი ახლა მუშაობთ, ან სხვა თქვათ ამ შემთხვევაში სახელოვნებო ველში, მაგრამ მეორე მხრივ გულისხმობს იმასაც, რომ მე ამგვარი კონტაქტი დავასრულე ბავშვობასთან პირდაპირ თვალსაზრისით და დღეიდან თქვათ ვცდილობ, რა თქმა უნდა, ის ყოველთვის დარჩება, მაგრამ ვეცდები, რომ ეს იყოს კლასიკური მხატვრული ტექსტების ფორმით. თვითონ აი ამ ტექსტში არის საკუთარი თავის დანახვის მცდელობა ცოტა უფრო კრიტიკულად და იმ რა კურსით, რა კურსითაც არ შემიხედავს. ანუ სოფლის თვალიდან დანახული მე უკვე ქალაქში. მართალია, ხა ქალაქის სცენები აქ ნაკლებად არის, მაგრამ რეალურად განცდით თვალსაზრისით ეს არის დისტანცირებული ადამიანის ბედი და აი ამ ბედის ერთგვარი რა კურსი იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვნები არიან შენ ცხოვრებაში, მაგრამ რაღაც გარემოებაში ბიბის გამო ვეღარ ამჩნევ. ვეღარ ამჩნევ იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ჩამოდიხარ, ძალიან ბევრ რაღაცას მოედები, ძალიან ბევრი დრო მიდის შენ ცხოვრებაში იმ რაღაცეებშიც, მათ შორის რომელიც არც იმსახურებს ამას და რეალურად ეს ხალხი უკან გრჩება. და მე ან სიკვდილი, ან რაღაც ტიპის დრამა გახსენებს, რომ
თვისობრივად შენ მაინც მათი ნაწილი ხარ და რეალურად მათი ჯამიც რაღაც თვალსაზრისით მართალია ადამიანი არ უზარი მეორებს პირდაპირ მნიშვნელობით თქვა ან საკუთარ წინაპარს ან წინამოწმულობებს ყოველთვის ცდილობს რომ განავითაროს მაგრამ ვერასდროს ვერ აცდება მას და ძალიან ხელოვნურია ესეთ ხელოვნურადვე ჩაჭრაი ამ ყველა. ამდენად ბავშვური დარჩი მას შემდეგ როგორი იყო. მე მგონია რომ ზოგადად ადამიანი ძალიან ძნელად იზრდება. ამდენი დრო ადამიანს ცხოვრებაში რომ ბავშვობიდან ბრჭყალებში პირდაპირ დიდობაში გადამისამართლეს აღარ აქვს და რეალურად ჩვენ ვიგონებთ დიდად ყოფნას ჩემი აზრით. და ციცინათელები არსებობენ თუ ჩვენ ციცინათელების გაქრნა. ციცინათელების გაქრნა ტექნიკური მიზეზის გამო მათ შორის და მაინდამაინც ვთქვა გიორგი აუცილებლად საფარველი რო არ მივცეთ იმიტომ რომ რაღაცა ბუნების ცვლილებებმა გარკვეულწილად ამას ხელი სამწუხაროდ შეუწყო მაგრამ ამბობენ რომ ნელ-ნელა ბრუნდებიან დიზაინზე აუცილებლად მინდა ვისაუბროთ ძალიან ემოციური მოგზაურობა არის ამ ყველაფერში მაგრამ ემოციური ფოტოც არის კი ეს არის დედაჩემი და მამაჩემის ძალიან შვიათი ერთობლივი ფოტო სხვა შორის საქორწინო მოგზაურობაში იმ დროინდელში ეს არის სწორედ ის სახლი რომელიც ანუკის სიუჟეტში ჩანდა რაც ეხება ტაქსს და თვითმფრინავს ეს აქეთა ამბები არის ამ შემთხვევაში გვაკავშირებს იქით ამბებთან აუცილებლად ყველაზე ემოციური მოგონება აი ახლა ამ წამს რა გახსენდება პირველი ემოციური მოგონება ბავშვობიდან მახსენდება რამდენიმე ამბავი, მათ შორის ერთი მახსენდება ძალიან ძაფრად, რომ ვიყავი ძალიან პატარა და ზურგზე მოკიდებულიყავდი ბებიაჩემს, ადამიანი მაინც ეს ფრაგმენტების და აი ნაწყვეტი ემოციების რაღაც არსება არის, რომელიც ძაფრად გაგდევს ხოლმე, რაც უნდა უნიშნელო იყოს ხვისთვის, იმიტომ რომ არის ამბები, რომელიც მოყოლით ვერ გამოდის იმ ბრალ მიზეზის გამო, რომ ხოლმე შენთვის არის უნიშნელოვანი და სხვისრულად გაუგებარი და მახსოვს ბებიაჩემს ზურგზე ყავდი მოკიდებული და მივყავდი პურის ზაგოზენოს ეძახდნენ ეს ადგილას პურის მოსატანა წამოსაღებად სხვა არავინ არ იყო მაშინ სახლში და თოვდა და ბებია ჩემს რაღაცა შავი თავშალი ქონდა და მახსოვს რომ აი თოვლის თეთრი ფანდელები და ეს შავი თავშალი რაღაცა ფრაგმენტებად ირეოდა ძალიან პატარა ვიყო მაგრამ ძალიან ძაფრად დამრჩა ეს ძალიან კონკრეტული მომენტი და სულ მახსოვს გიორგი სულ ცოტა დრო გრჩება და ძალიან მინდა რომ კიდევ ვისაუბროთ ერთ ამბავზე თუმცა მანამდე მაყურებელს აუცილებლად ვუთხრობთ თქვენ გაქვთ უნიკალური შესაძლებლობა და დღეიდან შეგიძლიათ დატკბეთ სხვა გურული დღიურები კი ეს არის გამოცემლობა პალტრაელ და მე მგონი შეგვიძლია ყველა ციგნის მაღაზიაში ხვალიდან ხვალიდან კი ბატონო ძალიან ემოციური მოგზაურობა სიუჟეტის მერე ცნემლები კიდევ არ გაშრა ჩემთვალებში დარწმუნებული ვარ კითხვა მინდა რაღაც კითხვები რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მოდის და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რა ყველა თითოეულ ჩვენგანის გულთან მოდის ეს ჩვენ ბავშვობასთან ზუსტად ასეა ნამდვილად ერთ-ერთი გიორგი ამოირჩევა ძალიან ისეთი ემოციური პოსტებით ერთ-ერთი მახსოვს ბოლო დროს რაც უკავშირდებოდა სოფლის დაცარიელებას, მას შემდეგ რაც საფხურის სეზონი სრულდება, ეს ძალიან ემოციური ამბავია. ხო, ეს საინტერესოა ეს მომენტი. იცი რა, ძალიან ისეთი მძაფრი, მაგრამ ასევე შეუმჩნეველი, შეიძლება უცხო თვალისთვის, იმიტომ რომ სოფლის დაბრუნება რუტინაში, ნელი და დაზარებით დაბრუნება გარკვეულწილად, რომელიც რაღაცა ნიშნების თვალსაზრისით გულისხმობს, რომ აქ ქალაქი იყო, მაგალითად, სადღაც კოკაკოლის ბოთლი აგდია, სადღაც თქვა შემორჩენილი არის მარბოროს თქვათ ნამწვავი და ამ დროს თქვათ აღარავინ აღარ არის ბავშვების მაორე არის მის და ვიღაც მიდის იმისთვის რომ გაფუჭებული ღობე შეაკეთოს უკვე არის ამის გიორგი ძალიან ორი სიტყვით გითხარი Facebook-ის ამბავი ეს ინფორმაცია ჩვენს გავიგეთ გაგიტეხეს Facebook გვერდი ახლა რა ვითარება რა მოქმედება იცით რა არის მე მგონია რომ ამაზე გაცილებით მნიშვნელოვანი და რთული საქმეები და მოვლენები ხდება ქვეყანაში და ეს არის კი ბატონო მაგრამ გვადარდებს მაინც აღდგა ეს გვერდი ძალიან ბევრი ადამიანის მეცადინეობა და დიდი მადლობა მათ და იმედი მაქვს რომ ამ თვალსაზრისით ქართული კიბერსივრცე უფრო დაცული იქნება. კი ბატონო გიორგი დიდი მადლობა შენ გილოცავ ამ ყველაფერს და ჩვენ თავებსაც გულოცავ ძალიან ემოციური მოგზაურობა ყველის წინ ყველას. ამით ამოიწურა ჩვენი ახალი დღე. მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა გადაგიხარ. კი ემოციურზე გიორგი კეკელიძე იყო ჩვენთან ერთად. გემშვიდობებით ბედნიერ და სასიამოვნო დღეს გისურვებთ. ნახვამდის. ნახვამდის.